كودريبدي وششروبس شنغان ساكتا سامينستروس تاك اولا زالي سميث ماتشورز غاموزيبس رسبوبليكس فارغليش لما كان دامي زاخارا مسترون كانت سوالي اولا غانتي سيون دامومينو نوتخر مسايدا غازو ميغارا ماك ماكاستان دوسو شن كودريب ماكاستا كاتيل نبدا مويدانو ماكاستا ديلا باراكابوت سامويد داوزاخي على سانيس على سانيا يقول بيرويل غانو بيلويل عجل اجنطور نعرفني ادلى سيرقه مامي الى سنه مجاري كاسيه امس ماما الى عرشه لجمز مغاسيه موسخه من الموضوع موسخه سياق من الشنو سرل ورقه مكسي او سياق لبكه confidence او يكرهه اجنت ساكن شاذجه ورمزه لسان ياتيار سموشه وساكن رمزه سنوبا بروكولوري سمشو زاكمداري مجالات ويغاسم راتكو شنزي شمزي information era مجرم مورسات ميارس سادات عرس بيرادولي موناسمبي هامستو مانكو اشيلبا مدرو اشرو كاخماوردس ماشيلبا تاي مجرم موكلا نلمدارو رموكو باكيت سيخلو سيخماوردو هاو مدرم نوتاري بيبسلو عرمالا اشيمي عرس მე ვუთხარი პოლიციაში მუშავე გარშინა განსაკუთრებით 27 წელი ამის მეტი რა ვიცი რა ჩემი არა ვუთხარი და ავიღე ტელეფონი 427 429 დიდი მთავრობის ტელეფონი იყო გამსახოდია ზეპირად მახსოვს აუკრეფე 429 ბატონო ზვიად გისმ ჩემთან არის მამი ალასანია თქვენ დავალება მე გადავესი არჯელა ჩემ და დაილაპარაკე და მივეცი მამიას ტელეფონი მამია გაშრა كان سؤالي إذا شاز جت قيس قارمية كتير نبدا سياسل لوتر. تعدو ما مي عند روكا ده قشطة اللي بقول تقول مي راوك نامي أخلو. ده إيشك مي عارر يا كهوس. أيو تايو ده سوق الله. ما قالت أرخي بيقوس مولنسكش. مسكوش. تلو دارل بيس وشرو بيس. سامين يسر تو غصو. تاد غصو. تو غصو. كير ولا لا. كم كم يجي غصو تسمى باوشو. ده أنجلي يزن. ده كم هو يدن مسكو ولا بيدا. تايغس. იქარიო მითხრა რა ჩამოვიტანო იქ მაგრამ მაგას რა უნდა იციო არ ვიცი მეთქი ჩასვლა უნდაო და 20 ბოთლი კონიაკიო მითხრა 40 მოხსენ არაო მითხრა მე შენი 40 ბოთლი და 20 ლათმინდაო მე ამას იმიტომ გეუბნები რომ გაჩვენო რა დონემდე დაეცა უშიშროების სამინისტრო იმიტომ გეუბნები რა იაი კონიაკებისო წავიდა მამია არა სია მომეციო ვისი გინდაო და ოშენ პრინციპში ეს სია პარლამენტის ყველა წევრი, ყველა პრეფექტი, პრეფექტები იყვნენ ყველა, ყველა მინისტრი, ყველა ხელმძღვანელი მუშაკები, ყველა ესენი, ესეა. მახსოვს ვინცია მომცა, სამი სია, ის სამი იმაში აღმოჩნდა. გვარები არ უნდა დავასახელო. თუ გინდა ისე გეტყვი მე რა. სამიში გინდა აღმოჩნდა. წავიდა მამია. ჩამოიტანა ეს სია და ბეჭდი ლიმონი და არ მოაქვს. გავიგე ჩამოვიდა მამია და ვღარ მამია დაურეკე შენ ჩამოდი ჩამოვედი მერე ვიზამალებ ხო კეთილნები ამოდი ჩემთან ახლა მე თანამდებობით უფროსი ვარ ამოვიდა და მომიტანა რა ვიცი გადავხედე ამ სიას სკელი სია ერთი 10 ფურცელი თავში 10 ფურცელი ბოლოში და შუაში გადავხედე და დავკაცე მე ვთქარი მე არ მინდა ნახო იმდენი ჩემი ახლობელი იმდენი ჩემი ნაცნობი იმდენი პარლამენტის წევრი იმდენ ვიღაცები ვნახე მე არ მინდოდა ეს მენახა და დაურეკე გამსახურდიას მე მოთხარ ბატონო მე მია ჩამოვიდა და გამოუშვი ჩემთან განაცოლო და წავიდა მე იმის შემდეგ სია არ მენახია ან რა ციძახ დიდეს სწორი ინფორმაცია ქონდა ვიზეც ამბობდა აბსოლუტურად 10-დან იყო